გამოვიდა. როგორც იქნა ეს ადუღდა? ეხლა ჩვენ ვამზადოთ თვითონ კუჭი. კაი ხანი კი დაჭირდა რა და ბატონო დავით, ეხლა ნახე რას ვაკეთებ. ეს მეც გახსნა. მაინც არ გახსნა არაფერი. ეს მგონია მეც ესე ვიზამ. დავასხათ და დავიწყოთ ამაზე კუჭების დალაგება. აი ეს. აქედან მოდის სითბო უკვე. საიდან? ესე. გახსოვს ის რო გავაკეთეთ? ოქროსფერი სოკო. ხო, მაგრამ ეს ეგეც ხო კვერცხში იყო. კი. და ჭიანჭველა დაგდის თვალში შეგივა ახლა. შევჭამე. შევიწოვე თუ არა? რა ეგონა მაგას? ეს. მჟავა რო იცის მაგანა. რა იცი მჟავა? ჭიანჭველაში არის ჯარისკაცები მაგაზე არ წუხან. მე ვჭამ ხოლმე არა უშ. ჭიანჭველებს? ხო. არა, ჭიანჭველის ჭამა არ შეიძლება. ჭიანჭველებს იცი ვინა ჭამს? კი. აბა ვინ? შენ. არა. აბა შენ არ მითხარი შემთხვევაში ჭამე. ხო, მაგრამ ჭიანჭველა ჭამია ეგეთი ცხოველი და ისინი ჭამენ ჭიანჭველებს. მე ხო ჭიანჭველა ჭამი არა ვარ. არა, ადამიანი ხარ, რომელიც ჭიანჭველებს ჭამს. კაი, ეგრე იყოს. იყოს. ეს არ დაიმა. ისიც საფანელში იყო ფქვილში და კვერცხში და იგივე ისა ოქროსფერი სოკო რო გავაკეთეთ, ხო გახსოვს? იგივეში იყო კვერცხში და საფანელში და კიდე ზეთში. ხო. და ფქვილში, ხო. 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 მოდი ამას დააყარე კიდე საფანელი. ეს მოაყარე აქედან. აი ძალიან მიდი. კაი, გეყობა, გეყობა. მოკლედ საფანელში კარგად.